გამარ ჯობა. მე ნიკავარ თეგეტა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელ სამყაროში ყოველი ავტომწარმოებელი ცდილობს გაზარდოს სიმძლავრე და შეამციროს საწვავის ხარჯი. სწორედ ამისთვის ისინი ნერგავენ ახალ ტექნოლოგიებს. მიუხედავად ამისა, საწვავის მოხმარება მაინც რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული. საწვავის ხარჯი 60% ხმარდება ავტომობილს, როდესაც ის მუშა ტემპერატურას მიაღწევს. ხოლო 15% დაემატება მაშინ, თუ თქვენ კომფორტისთვის კონდიციონერს აჩართავთ. საწვავის ხარჯი გაიზრდება 4%-ით, თუ თქვენ 50 კმ/სთ სიჩქარეზე ზემო ჩუშას ჩამოუწევთ. ასე აეროდინამიკა ირღვევა და ავტომობილს წინაღობა ექნება. ამას 4% კიდევ დაემატება, თუ საბურავების წნევა ნორმას ჩამოცდება. დაშვებული საბურავი თავისუფლად ვეღარ ბრუნავს და სწორედ ეს აფერხებს ავტომობილის სვლას. საწვავის მოხმარება 12%-ით გაიზრდება მაშინ, როდესაც ძრავი ციმ მდგომარეობაში მუშაობს. ამ შემთხვევაში ძრავი დაჩქარებულ გათბობის რეჟიმშია. ამ დროს მიეწოდება მეტი საწვავი, რომ ძრავმა მალე მიაღწიოს მუშა ტემპერატურას. ეს მაშინას ჩანს, როდესაც დაქოქვისას ძრავის ბრუნი შედარებით მაღალია. რაც უნდა გასაკვირი იყოს, საწვავის მოხმარება 5%-ით იზრდება მაშინ, როდესაც თქვენ ფარებს აანთებთ. ასე ელექტრომოხმარება იზრდება ავტომობილში, რაც მინიმალურად, თუმცა მაინც მოქმედებს საწვავის წვაზე. იმისათვის, რომ საწვავის მოხმარება არ გაწდეს დაშვებულ ნორმას, აუცილებელია რეგულარულად ცვალოთ ჰაერის ფილტრი. ძრავსაც ხომ შტირდებას, თუ თქვა. ასევე საჭიროა ავტომობილს სწორად მიეწოდოს საწვავის რაოდენობა. ამიტომ აუცილებელია ყოველ 20-30000 კილომეტრზე საწვავის ფილტრი შეცვლა. იმისათვის, რომ საკმარისად მიწოდებული ჰაერი და საწვავი ეფექტურად აფეთქდეს, საჭიროა სწორი აალება. სწორედ ამიტომ უმეტესად 30000 კილომეტრზე ავტომობილი საჭიროებს ანთების სანთლების შეცვლას. ზუსტი კილომეტრაჟი დამოკიდებულია ანთების სანთლების ტიპზე, რასაც მწარმოებელი თვითონ აწესებს. ხშირ შემთხვევაში ავტომფლობელებმა არიციან, რომ ამერიკული და ევროპული სტანდარტით ოქტანობის აღრიცხვა განსხვავებულად ხდება. ამერიკული წარმოების ავტომობილს ზოგჯერ აწერია 90-91. ეს ევროპული სტანდარტით 95 ოქტანს, ანუ პრემიუმს უტოლდება. ხოლო როდესაც 93-94 აწერია, ეს 98-ს, ანუ სუპერს. ეს ის ინფორმაცია იყო, რომელიც დამწყემ ძღოლებს ნამდვილად გამოადგება. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.